Tema Zaladoba Mukarada Ivanishvilis ginebis motkhovna kartuli otsnobis mkhardamjari tsikheshi masze zezolis konkretul pakteps akhmaurebs. Kakhaber Gogiashvili sagarejos izolatoridan tserels agzavnis da mtavar prokurors sakhalkho damtsolsa da gigabokerias dakhmarebis tkhovnit mimartavs. Patimari sasjol akhsrulebis datsasebulebis tanamshomlebs zaladobashi adanashaulebs da sakanshi mistvis sheknul mdzime pirobebs ezars. Tserili Kakhetis sainformatsio tsentrma gaartsela. Gogiashvili romelits 12 ivlis karaletis incidentis dros aiqvanes protestis nishna Doca metertmete dreiașim șelops. Cartul maot nebam gogiașul isac meu cu gaza ce uratum ce sa ce uars am drum de armă holia reagireba. Cartul iot nebis uplebate dațuis comitet este om jdomare am bobsom. Mașem de grați pati marmadzalo dobis pacte pe gaza ce roba de țara li dațara. Mis primar damo câte bule bașei ce uratum ce bucara mai ce așet fratela. Cahaber gogiașul isac mi duc ahal gazarda iurista asociația da interesta ta organizația am tower procuror să da șinegan sac meta sa ministros specialul regan schadebit mimarta. Mas შემდეგ რაც ჩემის წერილი გასაჯაროვდა ჩემს მიმართ დამოკიდებულება შეიცვალა. Კერძოდ აღარ მაგინებენ, აღარ მირტყავენ მეძლევა დაძინების საშუალება. Თუმცა ორი წუთის ნაცვლად სარკმელს ყოველ ნახევარ საათში მიიღებენ. საპირფაროშიში გასასვლელად როცა მიმართავ დაახლოებით ორი საათის განმავლობაში მალოდინებენ. Ასევე მოგახსენებთ რომ ნიკოლოზ გაბაშვილის მოთხოვნაზე შევწყვიტო შიმშილობა, როდესაც ჩემგან უარყოფით პასუხს იღებს მემუქრება. Დაწყებული გოლიდან, რასაც ქვია, გამომძიებელი, დამთავრებული მოსამართლით თუ შემდეგ უკვე დროებითი მოთავსების იზოლატორში, ესე ვთქვათ, მეთვალყურეების თუ საერთოდ უფროსის მხრიდან ხდება ამ ადამიანს ეს ეწოლა, წამება და ჩვენ მიმართეთ მთავარ პროკურატურას, რომ აღიძრას საქმე, ფაქტზე დაიწყოს გამომძიება, გამოვლინდნენ დამნაშავე პირები და დაისაჩუნონ ისინი კანონის სრული სიმკაცრე. ახსნა განმარტებაში, რომელიც ჩვენ მივიღეთ კახაბერ გოგიაშვილისგან დაფიქსირებული იყო ისეთ ფაქტები. Როგორც არის სიტყვილის შეურაცხყოფა, გინება, გარკვეული პირობების სანაცვლოდ საპირფარეშოში გაყვანა, ფიზიკური იძულების ფაქტები, როგორც გამოიხატებოდა მაგალითად თავზე ხელებს შემოწყობილს უნდა ევლო რამდენიმე წუთი იზოლატორის ფოიეში და ამ შემდეგ ამ ფაქტებს თან დაკავშირებით ჩვენ მიმართეთ მთავარ პროკურორს და მოუთხოვეთ გამოძიების დაწყება.